კანის დაავადების ერთმანეთისგან განსხვავებული უამრავი ფორმა და მიმართვიანობა კლინიკებში. კანის მოვლა და ჯანსაღი ცხოვრების წესი ზაფხულის ცხელ დღეებში. ქალების ნარატივში მნიშვნელოვანი რჩევებით ექიმი დერმატოვენეროლოგი, კოსმეტოლოგი ლელა ლომიძე ერთიანდება. სეზონური თავის მოვლა, აქტუალური საკითხები, გადაცემისთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება და ჩვენი მაყურებლისთვის აქტუალური საკითხები, რომელიც პროფესიონალისგან უნდა მოვისმინოთ წყადია, დროული პრევენცია, რაც მნიშვნელოვანია და რჩევები პროფესიონალისგან, ჩვენი რესპონდენტისგან, რომელიც დღეს პირველად ერთიანდება ნარატივში, სხვათა შორის, ექიმი დერმატოვენეროლოგი, კოსმეტოლოგი ლელა ლომიძე გადაცემაში. უღმესი მადლობა ლელა, მობრძანებისთვის პირველად. არა, ჩვეულებრივად გამოიყურებით წყადია, ეს თქვენთვის ჩვეული ამპლუა, კარგად უნდა გამოიყურებოდეთ ყოველთვის და მაგალითი ვისდეთ თქვენს პაციენტებს, პრობლემების სიმრავლე არ გაკლიათ. პროფესიონალთან და წარმატებულ ქალთან საუბარი ჩემი პრივილეგიაა და მადლობა მობრძანებისთვის წყადია. პროფესიის არჩევისას საინტერესოა, როგორ გათვალებს, რომ სწორედ ამ პროფესიაში იქნებოდით წარმატებული ექიმი და ამდენი კმაყოფილი პაციენტი გეყოლებოდეთ. რა იყო თქვენი მოტივატორი პროფესიის არჩევისას? ვინ იყო თქვენი მრჩეველი თუნდაც? ან რა გახდა არჩევის საგნის ასეთი სერიოზულად მიდგომის საკითხი? ექიმობა ბავშვობიდან მინდოდა. ძირითადად ქირურგიაზე უცნებობდი. და კიდეც მუშაობდი ქირურგიაში რამოდენიმე წლის განმავლობაში, მაგრამ მე მივხვდი, რომ მაინც ქალი ვარ და ჯობია თერაპიული მხარე ამერჩია. შემთხვევით მოხვდი დერმატოლოგიაში, სიმართლე გითხრათ, არ მიოცნებია, მაგრამ აღმოაჩინე, რომ უსაყვარლეს, უძლიერესი სფეროა მედიცინის. ერთ-ერთი ყველაზე ძნელი განყოფილება, სადაც აისახება ყველა შინაგანი პათოლოგია თავისებურად, აისახება კანზე, ფრჩხილზე, თმაზე. და მე მათემატიკური ტვინი მაქვს და ყველაფერი რაც საინტერესოა და ცოტა რთულიც არის, მიზიდავს. შემდეგ დერმატოლოგიიდან შემთხვევით მოხვდი კოსმეტოლოგიაში და აღმოაჩინე, რომ კოსმეტოლოგია ძალიან უხდება დერმატოლოგიური ცოდნა. რამე თუ კანი თუ ღრმად იცი, კარგად იცი და ფრჩხილიც იცი, თმაც იცი აგებულებით და რა ნივთიერებები სჭირდება, რა ჯობია მიაწოდო, რა დროს ჯობია რა გამოიყენო, ასეთი ცოდნა თუ გაქვს, მაშინ უფრო ადვილდება მუშაობა. ძალიან საინტერესოა სეზონური მიმართულებაზე რო ვისაუბროთ, ცხადია აუცილებლად კითხავთ კვებაზე და შიგნიდან სწორედ იმ ვიტამინების მიღებაზე, იმისთვის რომ გარეგნულად არაჩვეულებროდ გამოიყურებოდეთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენს პირად მაგალითებსაც კითხავთ, ცხადია. თუმცა ჯერ კანის დაავადებების ფორმებზე ვისაუბროთ, რომელიც ძალიან ბევრია, ჩამონათვალი ურიცხვია, თუმცა საქართველოში გავრცელებულ მიმართულებაზე შეგვიძლია ვისაუბროთ და თქვენი პაციენტების ჩივილებზე ყველაზე ხშირად რა სახის დაავადება იკვეთება თქვენს პაციენტებს შორის და სეზონურად თუ არის გამომწვევი სწორედ ეს მიმართულება? დიახ, დაავადებები ძალიან ბევრია, დერმატოლოგიური პათოლოგიები ძალიან ბევრია, შეიძლება რიცხვი ვერც დავასახელოთ. გამომწვევის მიხედვით არსებობს როგორც ინფექციური, სოკოვანი ხასიათის, ბაქტერიული ბუნების, ასევე პარაზიტული ტკიპებით გამოწვეული, არსებობს ნივთიერებათა ცვლის დარღვევით მიმდინარე, პროლიფერაციით დარღვევით, ანუ სხვადასხვა ეტიოლოგიური ფაქტორით არის გამოწვეული. საქართველოში რომ გითხრათ რამე სპეციფიური დაავადება განსაკუთრებით არის გამოყოფილი, თქო, მე არ ფლობ ყოველ შემთხვევაში სამ კონკრეტულ ინფორმაციას, მაგრამ მაინც მომართვიანობის მხრივ უფრო ვიტყოდი, რომ ჩემთან პირადად უფრო მეტად მოდის აკნეთი პათოლოგია, ფსორიაზი, როზაცია, ეგზემა და სოკოვანი პათოლოგიები, ძირითადად ასეთი. ახლა თუმცა მინდა გითხრათ, რომ ნიღბის ტარებასთან დაკავშირებით ცოტა რაღაცები შეიცვალა. იბეთა და სადეზინფექციო ხსნარის გამოყენების გამო ძალიან ხშირი მომართვიანება იყო ალერგიული კონტაქტური დერმატიტების. კერძოდ ეს სადეზინფექციო სითხე ასე უსაშველოდ, უთავბოლოდ დიდი რაოდენობით გამოყენებული, კანს არ მოეწონა. ასახვაპოვა პაციენტებს მოგიმატათ? გამოიწვია კანის გამოშრობა, ზოგს აღენიშნება ქავილით, ზოგს აღენიშნება ნახეთქებით, ზოგს უბრალოდ აქერცვა აღენიშნება. ყველა შემთხვევაში ეს შემაწუხებელია, ადამიანები რომლებიც ხელით მუშაობენ, მათთვის ეს ძალიან ძნელია, რომ როდესაც კანი ასე გამომშრალი. ასევე მკვეთრად გამოიხატა და გამოვლინდა პირბადის გამო გამოწვეული კონტაქტური დერმატიტი. პირბადეები ძირითადად არის სინთეტიკური წარმოების, მერე მიხვდა საზოგადოება, რომ ჯობდა უფრო მაღალი ხარისხი შეეძინათ, უფრო ჰაერს რომელიც ატარებს და შემდეგ ცოტა შეიცვალა ეს მდგომარეობა. თავიდან ნებისმიერი უბრალოდ ლამას იკეთებდნენ, რატოა საქართველოში შავი პირბადეები მოწოდ ძალიან, როგორც იბედა და შავი ყველაზე გავრცელებული ფერია საქართველოში. და როდესაც საუბრობენ ადამიანები და თავისი გამოყოფილი ჰაერი, თბილი ჰაერი პლუს CO2 ამოსუნთქული შიგროვდება და ეს პირბადე არ ასრულებს იმ როლს, რომ გამოიყოს გარეთ ჰაერი, ფილტრირებული სახით გარეთ გამოიყოს, ის გარკვეულ გავლენას ახდენს კანზე და გამოიწვია ჰიპერემიები, კანის გამოშრობა, გამონაყარი და განსაკუთრებული
გამოიხატა როზაციის გამწვავება. როზაციას გახლავთ დაავადება, რომელიც არის პერიფერიული ვაზოდილატაცია, ანუ ცოტა უფრო ადვილად რო ვთქვათ, ზედაპირული სისხლძარღვების კედლის ანთება კანზე და როდესაც ჩახუთვა მოხდა ამ პირბადეებით, კიდე უფრო გამწვავდა. ისედაც არის გამწვავების სეზონი ახლა როზაციისთვის და მithumetes ამან კიდე უფრო გამწვავა. დროული ვიზიტი რამდენად მნიშვნელოვანია? მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ დაავადებათა უმრავლესობა სტადიები აქვს. როდესაც პირველ სტადიაზე მოგაკითხავს პაციენტი, უფრო ადვილია პაციენტი გამოიყვანა მდგომარეობიდან და განსაკუთრებული ცუდია, როდესაც სხვის რჩევით იხმარს მეზობლის ან დაქალის რჩევით იხმარს. ამავე სულ სხვა აბსოლუტურად შეუსაბამო მალამოს ან დასალვის საშუალებას და მაშინ უკვე გართულებული ფორმით მოდის. ამიტომ დრო საოცრებებს ახდენთ. ამაზე არის საუბარი, ცხადია, ძალიან ბევრი კმაყოფილი პაციენტი ვიცი, რომელიც მოვიხმარა გადაცემის მომზადების დროს, ცხადია, მზე რუჯი და ზაფხულში ყველას ეს აზრუნავი საკითხი. დამეთანხმებით ლელა, თქვენთვისაც სავარაუდოდ და თქვენი პაციენტებისთვისაც. ახლა ხაზს ისევ დაფიქსირდა სხვათაშორის ლეღვის ფოთლის აქტუალობა და რაოდენ გასაკურიც არ უნდა იყოს ჩემთვის, როდესაც ამ ხელა ამდენი წლის განმავლობაში ასეთი შედეგით მთავრდება მისი გამოყენება და აბსოლუტურად არარეკომენდირებული კი არა, აკრძალულიც კია, როგორ შეიძლება კიდე დაფიქსირდეს ასეთი მომენტები, თუმცა არის. ამიტომ ჩვენ ყოველთვის უნდა ვისაუბროთ პროფესიონალებთან და აუცილებლად უნდა მივცეთ სწორი რჩევები. აკადემიური განათლება სამედიცინო უნივერსიტეტით, კერძოდ სამკურნალო ფაკულტეტით იწყება. კანვენ დისპანსერში მუშაობის გამოცდილება ნაყოფიერი და ვრცელი სხვადასხვა პოზიციაზე. გახლდათ ლაბორატორიის ხელმძღვანელი, დერმატოვენეროლოგიური გაყოფილების უფროსი. სამედიცინო ჰოლდინგში დერმატოვენეროლოგად მუშაობდა. სამუშაო გამოცდილება დავით კოდუას კლინიკასაც უკავშირდება იგივე ნაყოფიერი პოზიციით. ბოდილაინში კი უკვე დერმატოკოსმეტოლოგად იწყებს მუშაობას. დერმატოკოსმეტოლოგიაში განათლება პარიზში, თელავევში, სანქტ-პეტერბურგში, ჟენევაში, სეულსა და მიუნხენში მიიღო. მუდმივად ზრუნავს საკუთარი თავის განვითარებაზე და ყოველწლიურად ესწრება კონგრესებს სხვადასხვა ქვეყანაში. ამჟამად მისი აქტიური საქმიანობა კლინიკა კანულაზე და მერც ესთეტიკზე კონცენტრირდება. თავისუფალ დროს მოგზაურობს მეგობრებთან ერთად. ქალების ნარატივში მნიშვნელოვანი რჩევებით ექიმი დერმატოვენეროლოგი, კოსმეტოლოგი ლელა ლომიძე ერთიანდება. კანის მოვლასთან დაკავშირებით, თქვენი რჩევები თქვენს მაგალითზე: მზე, რუჯი და ზაფხული. რა არის მთავარი აქ? მზე აუცილებელია კანისთვის, საერთოდ ყველასთვის აუცილებელია, მზე მცენარისთვისაც და ადამიანისთვისაც. მაგრამ ყველაფერს სჭირდება აბსოლუტურად კულტურულად სწორად მიდგომა, როგორც ჭამას სჭირდება, როგორც თამარს, ნებისმიერ საკითხს სჭირდება დოზირებული მიდგომა, ასე სჭირდება მზესთან ურთიერთობასაც სწორი მიდგომა. მზის საშუალებით კანში გამომუშავდება D-ვიტამინი. D-ვიტამინი თქვენ გახსოვთ ალბათ, რომ ეს არის ვიტამინი, რომელიც ხელს უწყობს კალციუმისა და ფოსფორის ფოსფატების შეწოვას, ანუ ის უზრუნველყოფს ცვლების, კბილების სწორად განვითარებას და არა მარტო, აღმოჩნდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, მისი ნაკლებობა როლს ასრულებს დიაბეტის ჩამოყალიბებაში, სიმსივნური პროცესების ჩამოყალიბებაში. არის ესეთი კვლევები ნამდვილად, ამიტომ უფრო ფართო ხასიათი ქონია D-ვიტამინს, ის ჩვენ გვჭირდება, მაგრამ ზედმეტი არც D-ვიტამინი ვარქა და არც რუჯი შეუძლია იმდენი D-ვიტამინის გამომუშავება, რომ ვთქვათ სამკურნალო ხასიათს რო დავაბრალოთ, რომ იმიტომ ირუჯებიანო რა. Ну, ალბათ ორი მიზეზი. ორი მიზეზი აქვს. ერთი მოსტონფერი, მუქი ფერი და მეორენი ამბობენ, რომ D-ვიტამინს ფიქრობენ და თუ D-ვიტამინზე ფიქრობენ, მაშინ ჯობია პეროს სახით მიიღონ დასალევი საშუალებები ან საკვებს მიმართონ სწორკვებას და რა თქმა უნდა მზეც საჭიროა. გარკვეული. თუმცა ყველაფერი დოზირებულად და დაბალანსებულად. ხარია. თავად თუ ითვალისწინებთ საკუთარ რჩევებს, აი უამრავი რჩევა გაქვთ გაცემული გულით, სულით და შედეგობრივად. თქვენ როგორ ახერხებთ ჯანსაღი ცხოვრების წესის შენარჩუნებას, როდესაც ასეთი აქტივობით ხართ დაკავებული, საკმაოდ გადატვირთული სამუშაო გრაფიკი გაქვთ, როგორც ვიცი. დღესაც ძალიან საინტერესო აქტივობიდან მოხვედით ჩვენთან. სტუდენტებთან ურთიერთობა, ასევე ზოგადად ცოდნის გაცემა და სხვადასხვა მიმართულებით ადამიანებისთვის დახმარების ხელის გაწოდება არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობა და ზოგადად ურთულესი პროფესია გაქვს. აი ამ ყველაფრის შეთავსება, დროის მენეჯმენტის დარეგულირება, პლუს ამდენი სამუშაო ლოკაცია და საკუთარი თავის მოვლა. როგორ ახერხებთ? ყოველთვის პოულობ მაგისტრის დროს, ყოველთვის პოულობ, არ ჭირდება ძალიან დიდი დრო.
ყოველთვის მეგონა ხოლმე ადრე სანამ ასე კარგად ჩამოყალიბდებოდი საკუთარ თავთან ურთიერთობას დავიწყებდი, მეგონა რომ ეს რაღაცა სპეციალური ოთახია საჭირო, სპეციალური გარემოა, სპეციალური კრემებია. Ну ამ კრემი, რა თქმა უნდა, სპეციალური კრემები საჭიროა, მაგრამ ამას რაღაცა ნელა-ნელა ხალი იცენ, რაღაც ყველაფერი გაგაჩნია და ყოველთვის შეიძლება მანქანაში შეიძლება 5 წუთი მოუარო თავს. აკაც სანამ დაკოკო მანქანა. სანამ დაკოკო მანქანა, სანამ გათვება და გადაიტანეს ის. ყოველთვის აღმოთი, ყოველთვის აღმოჩნდება ის 10 წუთი, რომ მოვლილმა დაიძინოთ. კვების რეჟიმი როგორია? კვების პირადად ცუდი მაქვს, მაგრამ ზოგადად ყოველას ურჩევდი, რომ სწორი რეჟიმი ძალიან დიდ გავლენას ახდენს. სწორედ აისახება კანზე. ძილი და კვება. ძილი და კვება, დიახ და ნერვიულობა კიდე. ზღადია. და გადამეტებული რუჯი არის თუ არა ეს მითი? თუ რეალობა ძალიან საინტერესოა, გადამეტებული რუჯის შემთხვევაში ნაოჭების მომატება სახეზე და ზოგადად რუჯის მოყვარულები უფრო მალე ინაუჭებენ სახესო. რა თქმა ასეთი რამ. ადრე ბერდებია, ან თქვი ხო ეს პრინციპი შესასია, იმიტომ რომ ჩვენ კანის შედგება სამი შრისაგან. დერმაში გვაქვს შემართებული ქსოვილოვანი ნაწილი არის დერმა, სადაც გვაქვს ჰიალურონის მჟავა. ჰიალურონი იერთებს რა წყალს, ის უზრუნველყოფს გიდრატაციას და თუ ჰიალურონი არის, მაშინ ძალიან კარგად გრძნობს თავს კოლაგენი, ელასტინი, რაც ზამბარისებრს ხდის კანს. ანუ ტურგორს რო ეძახით, ტურგორი კარგი, ეს ნიშნავს დავაჭირეთ ხელი, დროზე დაუბრუნდა კანი თავის პოზიციას, ამას უზრუნველყოფს აი ეს ცილები, კოლაგენი და ელასტინი. მაგრამ თევზები აკვარიუმში როგორი ცხოვრობენ, თუ წყალი არ არის ხო ჩასხმული? წყალია. ხო, აი რუჯის დროს ძალიან ზედმეტი რაოდენობით მზის სხივების, გამოსხივების გამო ხდება ჰიალურონის მცირე ანთება, ანუ ადუღებითი პროცესი, ასე ბჭყალებში რომ ჩავთვლოთ ეს სიტყვა, რის გამოც ჰიალურონის შორის მოლეკულებს, დისაქარიდებს შორის ბმები წყდება. ჰიალურონი კარგავს წყლის მოლეკულას და მიმდინარეობს კანის გამოშრობა. გაშრება რა კანი, რა თქმა უნდა, განიცდის დარღვევას კოლაგენი და ელასტინი და შედარებით უფრო დამჭკნარი კანი ყალიბდება. ასეთ ფილად და პოზიტიურად მოწოდებული არც თუ ისე პოზიტიური ინფორმაცია, თუმცა აუცილებლად მნიშვნელოვანი გასათვალისწინებელი რჩევები პროფესიონალისგან, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ გავითვალისწინებთ თქვენ რჩევებს აუცილებლად და შესაბამისად აღარც გვექნება ნეგატივისთვის დრო და არც საფუძველი. რა არის სამომავლო გეგმა ქალთან ლელა, რომელსაც ნარატივით გაგვიზიარებთ და რომელსაც მოვიკითხავთ უკვე შემდეგი შეხვედრის დროს? რას გეგმავთ უახლოეს მომავალში, რა პროექტზე ორიენტირდებით? გეგმავთ, მაგრამ რამდენად შეძლებ ამის ახლა განხორციელებას არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან მინდა, რომ საქართველოში გქონდეს. ჩვენ გვაქვს დერმატოლოგია ცალკე და ესთეტიკური ცენტრები ცალკე გვაქვს. ძალიან მინდა, რომ იყოს დერმატოლოგია, სადაც იქნება კანის მკურნალობა და დიაგნოსტიკა მაღალი ხარისხის, მაღალი დონის შესაძლებლობებით აპარატური, პლუს ესთეტიკაც, ანუ მოვლა, ზრუნვა, გალამაზებად გაპრანჭვაც, ანუ კანის მკურნალობა და გაპრანჭვა ერთ სფეროში. ძალიან მინდა ერთად ყველაფერი. კარგი გუნდი, ძლიერი გუნდი. ერთი ადამიანი ვერაფერს ვერ გააკეთებს, ასეთ რამეს ჭირდება ძლიერი გუნდი. და თქვენ შეჩვეული ხართ ძლიერ გუნდთან ერთად და მოდერეთ ერთად მუშაობას. მე თვითონ ვიქნები ამ გუნდში, ალბათ ვფიქრობ, რომ მე ერთ-ერთი, ერთადერთი ვერა. მე ყველაფერი ხო ვერ ვიქნები. ხოდი. და იქ თუ შემძლებ რომ შევკრიბო ასეთი ძლიერი გუნდი, მაშინ ღირს ამის გაკეთება. ჩვენ მოვიკითხავთ. შეკრებთ თუ არა ამ გუნდს აუცილებლად? მიამაყებთ იმ შედეგით, რომელიც თქვენ დასახეთ მიზნად და უღმესი მადლობა კიდევ მარჩეულებრივი და სეზონური რჩევებისთვის, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელი იქნება და შემდეგ სეზონზე შევხვდებით ერთმანეთს უკვე მორიგი გამოწვევებით და მორიგი რჩევების გათვალისწინებით, რომელთაც მე პრინციპში აუცილებლად ვიამაყებ და გეტყვით, რომ თქვენი რჩევა გავითვალისწინდეს, ორ ამიტომ ახლა ასეთ ფორმაში იმედია, რომ იქნება კარგ ფორმაში. ექიმი, დერმატოვენეროლოგი, დიდი მადლობა თქვენი პროფესიის არჩევისთვისაც. კოსმეტოლოგი ლელა ლომიძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. გემშვიდობებით უკვე მორიგ გადაცემამდე. ცხადია, მორიგი აქცენტების გასამახვილებლად და იმ მნიშვნელოვან საკითხებზე ყურადღების გასამახვილებლად, რომელიც ნარატივის არეალში არა ერთხელ გაგვივლია და კიდევ ველოდებით მორიგ შედეგობრივ განვითარებას. დროებით წარმატებულ და საინტერესო დღეს გისურვებთ. ბედნიერად.